კითხვა ტრანსპორტის შეჩერება. რამდენად ადეკვატურია ამ ვითარებაში? მე ვიცი რომ მაგალითად ტრანსპორტში ინფექციის გადადების და გავრცელების რისკი თუ იქ არის ყველა პირბადით არ არსებობს. თქვენ როგორ აფასებთ მოკლედ ამ ტრანსპორტის შეჩერებას? საღამოშვიდობისა მივესალმები თქვენ სტუმრებს, მოგესალმებით ქალბატონო ნინო, მივესალმებით ტელემაყურებელს. საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვა არის თავშივე ვთქვათ არახუმანური აქტი, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ძირითადად სარგებლობენ ის ადამიანები, ვისაც არ ჰყავს კერძო ავტომობილი, არ აქვს დაუშვათ საწვავის ფული, არ აქვს სხვა საშუალება გადაადგილების, მათ შორის ტაქსით, ეს შეიძლება იყოს სოციალურად დაუცველები, სიღარიბის ზღვარსყოფი ოჯახები, რომელთათვისაც თავარი წყარო გადაადგილების არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მათთვის არის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი და მით უმეტეს ეპიდემიის ჟამს, როდესაც მიმართვიანობა, მაგალითად იგივე სამედიცინო პუნქტების მიმართ არის ძალიან მაღალი. Პირიქით ხელი უნდა შეგვეწყო ჩვენ მათთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილებით მივხმარებოდით, რომ მიიღოთ პირველადი სამედიცინო დახმარება, რომელიც ამ ეტაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რა გავაკეთეთ ახლა, ხო? ანუ მობილობა შემცირდა, მობილობის შემცირების გამო აიგზალა საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ვის ხარჯზე? ანუ სიღარიბის ზღვარსყოფი ოჯახების ხარჯზე შევამცირეთ ქალაქში მობილობა, იმიტომ რომ ვისაც ავტომობილი ჰყავს, კერძო ავტომობილი, ის ისევე გადაადგილდება, როგორც მანამდე. ანუ თქვენ თვლით, რომ მობილობის შემცირებისთვის გააკეთეს ეს და არა იმიტომ, რომ თქვა ტრანსპორტში მეტი ინფიცირების რისკი არსებობს? დიახ, მობილობის შემცირებით აიხსნა ვითომ, მე სიმართლე გითხრათ, ძალიან მაინტერესებს ეპიდემიოლოგების ახსნა, საზოგადოებრივი ჯანდაცვა არ არის ჩემგან შორს მდგარი მეცნიერება, ასე რომ ვთქვათ, და მოვისმენდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ჩვენ მივეჩვიეთ, რომ გვიცხადებენ რაღაცებს და იმას ვასრულებთ და არავინ არ გვიხსნის რატო ხდება ეს, ხო? საინტერესოა რომელმა ეპიდემიოლოგმა დაადგინა, რომ არა, არგუმენტად მე არ მახსენდება, რომ ტრანსპორტის შეჩერების არგუმენტად მაინც და მაინც მობილობის შეზღუდვა ეთქვათ, თქვენს ასეთი რამე, მე როგორც მობილობის შემცირება, ანუ მოდით რომ აი გადადება ხდება უფრო მეტად და ესეთი ფაქტიც კი არ დაფიქსირებულა ქალბატონო ნინო საზოგადოებრივი ტრანსპორტით რაღაც ვირუსის გავრცელების აქ იყო შიში გამოითქო რომ მოდი შევამციროთ ეს გადაადგილება მაგრამ გადაადგილება ხო ისედაც შემცირდება ჯერ ერთი ხო აი რესტორნები დაიხურა რაღაც საწარმოები დაიხურა კიდე სხვადასხვა მიმართულების ბიზნესი ხო ეს ხო ისედაც შეამცირებდა ამას რა საჭირო იყო საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვა მით უმეტეს მე მქონდა კომუნიკაცია თბილისის ტრანსპორტის სამსახურის ხელმძღვანელობასთან, რომლებსაც სრული მზადყოფნა აქვთ, რომ მიუხედავად აი რთულ პერიოდში მათ იტვირთონ მგზავრების გადაყვანა და რაც ყველაზე მთავარია 40%-ით ისედაც იკლო მგზავრების რაოდენობა საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ისედაც ადამიანებს წასასვლელი აღარ აქვთ, მაგრამ ვიღაცები ხომ მუშაობენ, მაგალითად აფთიაქში რომ მუშაობს ადამიანი, ის უნდა მივიდეს სამსახურამდე, მაგალითად ტელევიზიები მუშაობთ ჩვენ და სამსახურში უნდა მოვიდნენ თანამშრომლები და ჩვენ გვიწევს მაგალითად რომ ყველა თანამშრომელი ყვალიდან ისევ ვატაროთ როგორც დაგვყავდა 3 თვის მანძილზე ყველა თანამშრომლის ტრანსპორტირებას ჩვენ ორგანიზაცია ვიღებთ საკუთარ თავზე. სხვანაირად ისინი უბრალოდ ვერ ივლიან სამსახურში. ეს არის ბიზნესზე კიდე დამატებითი დარტყმა და არ ვიცი ადამიანების მარტო სამსახურშიც ხო არ დადიან, ვიღაც საავადმყოფოში მიდის, ვიღაც აუცილებელ საქმეზე მიდის. ანუ ხო არ ვიცი. დიახ, მე ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის ნაწილზეც მინდა აუცილებლად გითხრათ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერება არ არის უბრალოდ მხოლოდ ტრანსპორტის გაჩერება, ის კლავს პირდაპირ ეკონომიკას და ეს ეხება არა მხოლოდ დედაქალაქს, არამედ სხვადასხვა ქალაქებს და ეს როცა ამბობენ რომ მაგალითად სილამაის სალონმა იმუშაოს, ხო, იქ 600-700 ლარიანმა პერსონალმა მაგალითად ან საცხობში, ან რაღაც ობიექტზე ტაქსით როგორ უნდა გადაადგილდეს, ხო? საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის ერთადერთი გზა. ამიტომ ვამბობთ რომ რაღაც ბიზნესები არ დახურეს, მაგრამ ფაქტიურად დახურეს, ოფიციალურად არ დახურეს, მაგრამ ფაქტიურად დახურეს, იმიტომ რომ ვერ ივლის ადამიანი სალონში, არ ვიცი ხა ფლობელს შეიძლება ყავდეს მანქანა, მაგრამ იქ სტილისტს და დამლაგებელს შეიძლება არ ყავდეს მანქანა და ვერ მივა უბრალოდ სამსახურში. ასია ნამდვილად ეს სამსახურები შეიძლება მაგიტომ ვამბობ რომ ეს ლოკდაუნი პრაქტიკულად მთლიანად რეალურად სრული დატვირთვით შევიდა, იმიტომ რომ როცა არ არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ვერავინ ვეღარ მიდის დანიშნულების ადგილზე, ვერც სამსახურში, ამიტომ ირიბად მაინც დაიხურა, ხო, ის რამდენიმე არაერთი სილამაზის სალონი და არაერთი ობიექტი, რომელსაც დღეს აქვს საშუალება, რომ წესით იყოს გახსნილი და ფუნქციონირებდეს. ამიტომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის რა უნდა გაეკეთებინათ, ხო, საზოგადოებრივი ტრანსპორტი პირიქით რაოდენობაში უნდა
გაეზარდათ იმისთვის, რომ გზავრების სიმჭიდროვე არ ყოფილიყო და ამის რესურსი არსებობს, მაგალითად იგივე საქალაქთაშორისო ტრანსპორტის ხარჯზე, თავარი არის მუნიციპალური ტრანსპორტი განვითარდეს. ეხლა რომ ხალხმა მოახერხოს სამსახურში მისვლა ქუთაისშიც, თელავშიც, თბილისშიც და ყველგან ნებისმიერ ადგილზე. და რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ თქვით რომ არის ამის რესურსი რომ გაიზარდოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის რაოდენობა, თუმცა არ ვიცი, მე ვერ ხედავ ამ რესურსს, სოფლის ყველა ქვეყანაში მართლაც გაზარდეს. დაამატეს შემადგენლობები მეტროშიც და ავტობუსებიც დაამატეს, ადრე თუ დადიოდა ყოველ 10 წუთში, მერე დადიოდა ყოველ 5 წუთში, რომ სიმჭიდროვე ნაკლები ყოფილიყო ადამიანების, მაგრამ ჩვენთან ამის რესურსი არის, ჩვენ ხო რაღაც ისე ყვითელი კვამლიანი ავტობუსებით დავდივართ, ხო, რომელიც გზადაგზა ხან იწვის და ხან რა ვიცი მე ირავდება და ცოტა ყავს ის ახალი ავტობუსები. არის ამის რესურსი, იქნება უბრალოდ არ არის ამის რესურსი და იმის ასაცილებლად, რაც მაგალითად დღეს ვნახეთ გადაჭედილი იყო ავტობუსები, ხო, იქნება ამის ასაცილებლად გააკეთეს ეს და მართლაც გვიცავს ჩვენი ხელისუფლება. Ну დღევანდელ დღეს ცოტა კიდე ცალკე განხილვისაგანია, ну ალბათ პანიკური გადაადგილება უფრო იყო ეს. სინამდვილეში ვიდრე რაღაც გეგმაზომიერი სადღაც წასვლა, ხო, იმიტომ რომ მაინც ეს შიში არსებობს, რომ აი ხვალიდან ყველაფერი აიგრძალება და ეს შიში ამოძრავებს კიდე საზოგადოებას დიდწილად. რაც შეეხება რაოდენობის ზრდას, არის ეხლა საქალაქთაშორისო მიმოსვლაზე მეტად მნიშვნელოვანი არის მუნიციპალური ტრანსპორტის რაოდენობის გაზრდა, როგორც ვთქვით. რა გავაკეთოთ? გითხრეს რომ არ იქნება, მოდით ბოლოს კითხავთ. დაიქირავებინათ, ხო, გითხრეს რომ არ იქნება და მორჩა, აიკრძალა ტრანსპორტი და მორჩა. რა გავაკეთოთ? რა ბერკეტი აქვთ? ადამიანები არიან შოკში მართლაც, აი შეზრწუნებულები არიან, იგივე ვინც რაღაც ისეთ სამსახურზე მუშაობს, რომელთაც ინახავს ოჯახს, რომელიც საქმეც არ არის აკრძალული, მაგრამ ვერ მივა მართლაც ადამიანი ზოგი ზაჰესიდან დადის, რა ვიცი მე ვაზის უბანშიო აი დღეს იყო ერთ-ერთ ეთერში რაღაცა სამსახურში ადამიანი, იმის სამსახური არ აკრძალულა, მაგრამ ვერ ივლის ეს ადამიანი. რა ბერკეტი გვაქვს ჩვენ ადამიანებს, რომ მოვთხოვოთ ხელისუფლებას, რომ ეს შეცვალოს. გითხარით თუ შეიძლება და უნდა დაგემშვიდობოთ. ჩემი აზრით ჩვენ აი თქვენთანაც არის ორგანიზაციების წარმომადგენლები და უკვე გამოჩნდა ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომელსაც პრაქტიკულად საერთო პოზიცია გვაქვს და ჩემი აზრით მნიშვნელოვანი იქნება თუ ჩვენ ერთად სადმე შევიკრიბებით, დავსხდებით და გადაწყვეტილებას მივიღებთ და ერთიან მოთხოვნას გავავრცელებთ. აქ საუბარია ასოციაციებზე, იმიტომ რომ ხა მარტო ტრანსპორტი ფიქრობთ რომ რახან ჩავკეტა ხელისუფლებამ უბრალოდ ყველა სახში არ უნდა წავიდეთ და არ უნდა ჩავსხდეთ და რაღაცა ცოტა მეტი პასუხი მოვთხოვოთ მას. რა თქმა უნდა, ახსნა ხო მინიმუმ ჩვენ მივეჩვიოთ რომ ცხადდება რაღაცა რომელსაც არ ხსნის არავინ. მაგრამ ცხადდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვა და არ იხსნება რატო? როცა ეპიდემიის გავრცელების რაღაცა კერა არ ყოფილა საზოგადოებრივ ტრანსპორტში და იგივე ალბათ უფრო ნაკლები ალბათობაა საზოგადოებრივ ტრანსპორტში ვირუსის გავრცელების ვიდრე მარკეტში მაგალითად, ხო? ეხლა და ამ დროს ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აკრძალვით ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ ხურავთ პრაქტიკულად ყველაფერს და მხოლოდ ტრანსპორტის სექტორში 50000-ზე მეტი უმუშევარი ადამიანი მივიღეთ ამ გადაწყვეტილებით. მხოლოდ ტრანსპორტის, მაგრამ ტრანსპორტი ემსახურება ადამიანებს იმისთვის, რომ ისინი მივიდნენ სამსახურში ძირითადად და მიიღონ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მომსახურება. გასართობად მაინც ვერანაირად ვეღარ წავა, აღარ არსებობს გასართობი დაწესებულებები, შესაბამისად მხოლოდ სამსახურში წასასვლელად გადაჭირდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მადლობა ბატონო დავით გადაცემაში. დიახ, თუ შეიძლება აი ბოლოს ერთ წინადადებას ვიტყვი. უნდა დაგემშვიდობ. ჩვენ აი რაც თქვი ბეწეგან უფრო მკვეთრად მინდა ჩამოვყალიბო რომ ჩემი აზრით არასამთავრობო ორგანიზაციებმა ვინც ვართ გარკვეულწილად ახლა შეზღუდვების მთავარი ობიექტები გარკვეულწილად უნდა შევიმუშაოთ წინადადებები, მივაწოდოთ საკოორდინაციო საბჭოს შესაბამისი რეკომენდაციებით. მე მაგალითად ტრანსპორტის ნაწილში რესტორნების ასოციაციას თავისი პოზიცია, გადამზიდავებს ცალკე აქვს პოზიცია და ასე შემდეგ, ხო, დისტრიბუციას და ასე შემდეგ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით მესხიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე. ბრუნდებით სტუდიაში, მოდით რაღაცა შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ბატონო გიგა, ეკონომიკაზე მინდა კითხოთ, აი ბატონ შოთას ვკითხე